Tokyo-ში მიმდინარე საერთაშორისო გამოფენაში 12 ქართული ღვინის კომპანია მონაწილეობს. ღვინის ეროვნული სააგენტოს ცნობით, წელს საქართველოს გამოფენის პარტნიორი ქვეყანაა. უკვე გამართა ქართული ღვინის წარდგენა დეგუსტაცია. სტუმრებს 12 კომპანიის სხვადასხვა დასახელების ღვინოები წარუდგინეს და ქართული ღვინის კულტურასა და მრავალფეროვნებაზე ესაუბრნენ. Paralelurat kartul magvinom didi moçoneba daimsakhura Yaponiyashi mimdinare gamopenaze sakhalzodebit sakartvelo gvinis samshoblo romelis Tokyoshi 10 mars gaikhsna da 7 maisamde gagzodeba. Kartuli gvinistvis Yaponiya ukve qalibdeba ert-ert qvelaze perspektivul bazrat. 2018 tsals am bazarze 200000 botulze meti kartuli gvino gaiqida zrda tsriul tsilshi 37% iko. საინტერესო იყო ნამდვილად, იმიტომ რომ მათი მხრიდან იყო ძალიან ბევრი კითხვა დასმული, ჩართულები იყვნენ ისინი დეგუსტაციის პროცესში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ღვინის გასინჯვის დროს იყო კითხვები, იყო მათი ჩართულობა. ბევრი წისვლა ელოდება ჩვენ ქართულ ღვინოს იაპონურ ბაზარზე და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს ყოველწლიურად უფრო განვითარდება და უფრო მეტი მოხმარებელი ეყოლება ქართულ ღვინოს აქ. ჩვენი კომპანია მესამე წელი ახორციელებს ქართული ღვინის იმპორტს იაპონიაში. ქართული ღვინის მიმართ ინტერესი იზრდება, რაც ასახულია გვინის რეალიზაციაზე. განსაკუთრებით საინტერესოა ქვევრის ღვინო, რომელიც UNESCO-ს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაშია. ამასთან ერთად ჩვენ ფიქრობთ, რომ იაპონურ სამზარეულოს ძალიან უხდება ქართული ღვინო, რაც უფრო პერსპექტიულს ხდის ქართული ღვინის დამკვიდრებას იაპონიის ბაზარზე.